ქალაქ ზუგდიდში აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს თამარ მეფის ქუჩის 2.3 კილომეტრის სრული რეაბილიტაცია. როგორც ხედავთ, მობილიზებული აქვს კომპანია Blexis მთლიანი ტექნიკა და მაქსიმუმ 5 თვეში აღნიშნული სამუშაოები დასრულდება. აღნიშნულ დასახლებაში ცხოვრობს დაახლოებით 3000-ზე მეტი მცხოვრები და პირველი რიგი საჭიროება მოსახლეობისთვის ეს არის გზა, წყალმომარაგების სისტემა და ის სხვა მუნიციპალური სერვისები, რომელსაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერია აწვდის თავის მოსახლეობას. სწორედ ამ სერვისების ფარგლებში მუნიციპალიტეტის მერიამ გადაწყვიტა გზის რეაბილიტაცია.